5წლიანი პაუზის შემდეგ საგუნდო მუსიკის საერთაშორისო ფესტივალს ისევ მასპინძლობს. ფესტივალი 30 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება. ორგანიზატორების თქმით, ღონისძიების მიზანია ქართული საგუნდო საშემსრულებლო ტრადიციების შენარჩუნება, განვითარება და პოპულარიზაცია, შემოქმედებითი ურთიერთობების დამყარება, უცხოეთი საგუნდო კოლექტივებთან და მათი შემოქმედების გაცნობა მსმენელისთვის. ხსნება გორის საგუნდო მუსიკის ფესტივალი, რომელიც უკვე დიდი ტრადიციების მქონე არის ჩვენი ქალაქისთვის და ბედნიერი ვარ, რომ ჩემ დროს მოხდა ეს და ჩვენ თეატრში დღეს ესეთი ხალხმრავლობაა და აგე მოდის კიდე მთელი სვლელობა ჩვენსკენ და რა ვიცი, 4 დღის განმავლობაში უდიდესი ზეიმიელით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს და მადლობა ყველას. მეც და ჩემი ბავშვები დღეს ვართ ძალიან ბედნიერები. ერთის მხრივ იმიტომ, რომ ჩვენს ქალაქში აღსდგა მრავალწლიანი ტრადიცია ამ ფესტივალის და წელს გვეყოლება ორი უცხოელი კოლექტივი, არაჩვეულებრივი გუნდი, ჩამოვიდნენ სხვადასხვა ქალაქებიდან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი სფეროს განვითარებისთვის, პოპულარიზაციისთვის და ჩვენი ქალაქისთვისაც რასაკვირველია. მე პირდები ჩემს ქალაქს, რომ ვაჩუქებთ 4 ძალიან კარგ საღამოს ამ ფესტივალის ფარგლებში. გაიხსნება ჩემი უსაყვარლესი მაესტროს შალვა მოსიძის ვარსკვლავი და ეს იქნება დაუვიწყარი დღეები ყველა გორელისთვის და ვინც მობრძანდება ჩვენთან სტუმრად. შეგახსენებთ, რომ ფესტივალი 4 დღის განმავლობაში გაგრძელდება და ის გიორგი ერისთავის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის ორგანიზებით იმართება.